პრობლემა ჩემი სახელია ზუკა, თქვენ მოხვდით დარკ გეიმერი და მოკლედ ესე იგი დღევანდელ ვიდეოს გავაგზავნებ, ესე იგი ბლოკს რო წინა ვიდეოს, ესე იგი შევშერდით, აქ გადმოვედით მეორე ზღვაზე და უნდა განვითარდეთ. პირველ რიგში მოდი ვნახოთ აქ რას ყიდის, იმიტომ რომ რო შემოვედი თამაშის ახლიდან ისე ვნახე, ანუ რო შემოვედი თამაშიდან და რესტარტდებოდა, იმიტომ რომ მეორე დღეს ვიჭერ იმ ვიდეოდან. და მოკლედ რა იყიდება ვნახოთ. ნუ არაფერი არ იყიდება, როგორც ხედავთ აქ ქვევით ეს დრაკონი არის უმაგრესი რაღაცა, ეს დრაკონი თუ გაქვს, ყველაფერი, აი ყველაფერი ამის ყოფილა PvP-ჩო, სპამერობაჩო, გრაინდინგიჩო, ყველაფერი ტრანსფორმაციაც ქონდა დრაკონით იქცევი, ანუ დრაკონი ქვია და დრაგონად რო არ იქ დრაკონად რო არ იქცევოდი, ეგ როგორ შეიძლება. კაი, სად ეშება ერთი ეს ეს საერთოდ და იქ უნდა მივიდეთ, ხო, კაი. მივიდეთ იქ, ესე იგი 75 მეტრში ოღონდ ეს პრობლემა არ ვიცი ვინ არ და ესაც საერთოდ სად ვართ ეგეც არ ვიცი, იმიტომ რომ მეორე ზღვაზე ვარ. და რა ადგილი ეგ არ ვიცი. კაი, ესე იგი რა რეიდერი, მერქერიან და დაიმონდი. კაი, დავიწყოთ რეიდერით, 700 ლეველიდან, კაი. დავიწყოთ და 8 მილიონ XP გადაგვიხდიან და 10,000 მანის. კაი, სად არიან ახლა ეს ტიპები? აი, გარტყმაზე არ ვარ. აქ ხო არ არიან? აი, ისე ადგილი თითქოს აქ უნდა იყოს. ნახოთ, აბა, ოპა, ესენი არიან? ოპა, ესენი არიან მგონი. მოდი აბა. ესენი ხო რეიდერები ესენი არიან და რა, აბა სხვები არ მგონია. მოდი აბა. ვაუ, რა შემომარტყა ჩემი. ეგ რა მიქნა? ესეთები თუ შეიძლება არ ვიცოდი. ეგ უკვე ცუდია. ეგ უკვე ცუდია, ამა ძალიან ესენი ძალიან ძლიერები არიან. ნახე რა შეუძლიათ ბრატ. ესენი მაგარი ძლიერები არიან. აქ მგონი ლაითით გამიჭირდება განვითარება, მაგრამ ჰაკი არა აქვს, ასე რომ რამდენიმე ლეველით მაღალი რო ვიყო მათზე, ვერაფერს ვერ მიზავენ. ეს არ უნდა გამიჭირდეს. ვახ, ესე გამოიყენა. ვახ, ეს მაგარი რთული იქნება ე. სანამ ის არ მექნება. სანამ ვერ დამარტყავენ, იქამდე ცუდი იდეაა მათთან ბრძოლა. მაგრამ წინა ზღვას ხო არ გადავალ. ეხა გასანვითარებ რა, არ დარასო. ვა, ეხა დარას. მოკვდი, გადავრჩი. ნაის, გადავრჩი. მოდი ეხა. ოხ. ვაფშე აქ რო დავდგეთ. არა, ეგ არ ქნა. აქ რო დავდგეთ, აქ ხო ვერ დამარტყავს. ჯეთერობა, კაი. კაი, ესე იგი. ეგ არის წესით. ამის რასაც თუ შევასრულებ, უკვე გადავალ და შემდეგ ტიპებთან მივალ. შემდეგ ტიპებთანაც მივალ. ხო ისე ამის შესრულების მერე მოდი მაპი დავათვალე ერთი, იმიტომ რომ ნუ ეს უკვე ეს 6 საათიანი 2x-იც მალე გამივა, აი ეს. აი ეს მალე გამივა. კაი, ახალი მისია გაგვეხსნა, კაი. ეს მივცეთ ამას ფურიტს მთლიანად, კაი. აი მაპი მაინტერესებს, მაპი დავათვალიეროთ, აი იქით რა ხდება მაგალითად. აქ ვიცი რომ ისინი არიან, ხო აქ ვინები არიან ისე? აქ რამე არის? აა, აქ ისინი არიან, ხო აქ ეს მეორე ტიპები არიან. აი აქ რა ხდება აქ ძალიან მაინტერესებს. მაგრამ მაინტერესებს აქ რა ხდება. აქ კაი, გასწორდა და კოლიზეუმი. კოლიზეუმი. აა, ის იმისნაირად არის, ხო იქ რო იყო მეორე ზღვაში. აქ რა ხდება? ის რა არის? რა არის? არ ვიცი, ემი. ან კოდი ხო არ არის საიდუმლო? ქნები არიან. ის რა? რედ კინგი. აქ ვერ შევდივარ, მაგრამ ასე შემიძლია შევიდე. ესე ესე თვი ჩეთერი. იო, თაკ. I am busy right now. Come back when you reaches level 1 defeat. Don't. მოკლედ არ მცალიო 1700 ლეველზე რო ავხვალ, მერე მოდი. კაი. ჩემო ძმაო, ვაჭი გავითვალისწინებ. კაი, აქ არაფერი არ ხდება, ხო? აქ ეხა ის მაინტერესებს, აქაც თუ არის ის რა. როლინგ, კაი. აქ Kingdom of Rose. მგონი ეს One Piece-იც არის Kingdom of Rose. უბრალოდ მე არ მაქვს ნანახი, უეჭველი იქნება One Piece. მე არ ვარ ჯერ მაგ მომენტამდე მისული. აბა იქ ვნახოთ რა ხდება. იქ ვინმე იყო? NPC, მაგრამ აქაც რა ხდება? ო, აქაც მისის ადგილია? იქით რა ხდება? აქაც მისის ადგილი, კაი, აქაც მისის ადგილია და აქაც ეს ტიპები მერე 775. ო, გადი, არ მინდა შენთან ფაითი ჯერ. აქაც ეს ტიპები უნდა ვხოცო, გასაგებია? მერე იქ. რო რა მაგ ლეველზე, კაი, აქ ავიდეთ. აი, ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის, ძალიან მაინტერესებს. იქ შესაძლებელია? არ შემილია. კაი, მაშინ აქ წავიდეთ. ესე წავიდეთ. აი აქ რა ხდება? ეს რა არის? კაფე? აგე ბლოქს ფრუიტ დილერი. აქ რა ხდება აი? ვა! ბლოქს ფრუიტ, აი ეგ არის ეს. აქაც ყოფილა ესე იგი. დავაი აბა, გავხსნათ, აქაც გავხსნათ, აბა რა მოგვია. რა მოგვია, აბა რა არის? Smoke. სმოკერის ხილი ამოგვივიდა. ეს მაგ თუ არ ვცდები, ხო მაგ. ბევრი ხილი დამიგროდა სხვადასხვა ის უკვე. კაი ეს არ გვინდა. King Heart, აქ რა კაფეში ვართ ხო იმენა აქ კაფე. აქ რამე დასაჯდომები, რამე რუმი აქ დაჯდებია, მაგრამ მაგარი ის ვინ არის? წამ დავულებთ, წამ. წამ რა დავულებთ. აქ ვინ არის ეს, გადი აქეთ. აქ მენეჯერია, წავი მენეჯერი დავალებთ. რა მოგვითხარი რამე რა, რამე დაგვალევინე. ახალი ვარ, კი ახალი ვარ ამ აილენდში, მერე? ხო მერე? რო? რა წერს? Hello, Rip, come to cafe. კაი, სხვა უნდა მოგა, ჩვენ არ გვეუბნება. კაი, ჩვენ მოდი მივიდეთ ეხა ის იმ ადგილას. აი იქ. აი იქ მივიდეთ. ტელეპორტებით გამოვიყენოთ. მივიდეთ ასე. და აქ 0 მეტრთან ვართ უკვე და რეიდი. ამაში ეს რეიდერები არა, მეორე, ახალი ტიპები ეს. მერ ჩი მერც ე არა მე არ ვიცი მოკლედ ეს არ ვიცი როგორ იკითხება, მაგრამ ის ვიცი რომ ახალი ტიპები არიან, ესე რომ მოდი აქ რა შეგიძლია. ოპა, ესე მართლა კვდებით? იმათ ის მსგავსად ძალას არ იყენებენ, რამე ის არ შეუძლიათ. კაი, აი ამათ მიმხვდები მე არ შევათა რა ახლოს არიან. აუ ესენი ძალიან კაი აი ეს ძალიან კაი არაფერი არანაირ ძალას არ იყენებენ, ჰაკიც არა აქვთ აშკარად. ვერც დამარტყავენ და არაფერი არ შეუძლიათ, ერთმანეთს მირტყავენ, ხო, მაგრამ ეგ ეხა მაშინ როცა 10 15 ლეველით ბევრი ვიქნები. მაშინ ვეღარ დამარტყავენ ანუ. რა მაგარია, აბა მოდით. იმე ვერაფერი არ მიშვებია. კაი, კაია. ცოტა ვთამაშობდი და we are reaching the factory in 6 seconds და რა ხდება? Hey bro, what's happened? ჯერ გამithხრა. სად მიდის? Core? Bro, we factor იქ ხო არ უნდა მივიდეთ იმ ფაქტორის ადგილას. აი მათ. რაღაც იქ წითელად კი ანათებს, რაღაც ნანათები და არ ვიცი რა ვერ შემოჩნდა. ეგ აიღო კარები. და ბოსი არის ვიღაცა რომელიც უნდა ვეკლათ? აგე ბოსი იმას უნდა ვებრძოლოთ? წავიდა. გავაკეთებთ რამე რა ვურტყავთ პროსტო. სად არის ბოსი? ბოსი? ბოსი აი! აა, გადით იქით. ეს რა, კაი, მე წავედი აქედან, არა ვიცი, არ მინდა. თქვენ ებრძოლეთ მაგ ჩემთან მე არ მინდა, კაი. მე არ მინდა, წავედი აქედან, აღარ მინდა ძმა. მე აღარ დამრუნებელი აღარ ვარ. აბა ესე მე წავალი გრაინდინგს გავაგრძელებ და თქვენ ან მათგან ისე კეთებ. მე პრობლემას არ შეგქნით, პრობლემა არ შემიქნათ, პრობლემას არ შეგიქმნით. აბა მე შეხვდებით. მოკლედ ეგ ბოსი წვდინათ, რომ მე არ შემეხვდი იქ. ისეთ ძალებს იყენებდნენ ძმა, ისეთ რაღაცას აკეთებდა ეგ ბოსი, რომ მე შემეშინდა მათ. ვა. ვა, კაი. როგორც იქ დავედით 550 მისიაზე და გავხსნა. ბოსთან ბრძოლის მისია დაიმონდასში, რომელიც მგონი ვიცი სადაც არის, აი იქ არის რაღაცა. თუ არ ვცდები, იქით არის. აი აქეთ, ეს რა არის? დედამიწა ჩემს მთლიანად თუ რა არის? აი იქით არის სადღაც. ესე სწორედ. აი აქ არის მგონი თუ არ ვცდები. აი ამ ხესთან. მოდი, აი ბოსი, აი აი ბოსი ეს არის ხო მგონი ესეთ. რო მოდი აქ. ჩემი ვარსკვლავური ძალები. მოდი აქ. ვახ. ვახ, მაგარი დამარცხა. ეგ არ მომეწონა. ვაიმე ფრთხილად, ვაიმე, იქით იქით. ვახ, მაგარი ძლიერია ეს, ძალიან ცოტას ვაკლებ. ვახ, მომკლა. ძალიან ძლიერია ეგ არ მომწონს. ე აი ისი. ე აი ისი, პროსტა აქ იდგა ვიღაცამ დამიროყვა. აი ესე ვნახოთ, რამეს გამომადგება, სმოუკი აქ. ორჯერ არ შემიძლია ერთ და იგივეს ესე ნახოთ, არა ესე ვნახავდი. ანუ დავიჯერებდი უფრო სწორედ რა. ეს X-ი არ მომწონს ძალიან. X-ი ძალიან არ მომწონს, იმიტომ რომ რაღაც ძალიან სულელობას აკეთებს. აი პროსტა ესე ერთ ადგილას ვდგახარ და გაჭედა. არა, იქ ნა, მაგრად ჭედავს, თუ ეგ არ შეიძლება. ჯეთე როგორ იქ? აქ რა შეიძლება დადგა. ოკეი, წავედით იქით. წავედით, აი აქ არის სადღაც ესე ეგ ბოსი. ვე. ვე. აჰა, შარში ხარ. კელი გაიქეცი, გაიქეცი ჩემს ახლოს. არ უნდა მიხვიდე. დი შეცდომა ამასთან ახლოს მისვლა. ოპა, ნახე რა დავარტყე. ოპა, მისროლა რაღაც და ვერ მოვასწრო გადაკლება ბევრი. კი, არ მაწყობდა ეგ ვაფშე. ვაფშე კი არა, საერთოდ არ მაწყობდა. რა? რანაირად? აუ, ნახე მოვასწრო მაინც. შემოკვლა. არა, აუთოს კიდე მოვალთ. და საკარგი არაფერი გაქვს. მგონი ბოსთან ბრძოლის მისიას დიდად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა, აუ, ვიღაცა იმედი არ მოკლავს. მაგრამ მეცამე რა ის ვიღაცა მომეკლა ჩემს მაგივრად და მეცამე თვალა. Very good, very nice. კაი, ავალ ეხლა მოკლედ სავარაუდოდ შემდეგი ლოკაციისთვის, ან ადგილისთვის, ან შემდეგი კუნძულისთვის დამჭირდება 775 ლეველი. მაგრამ არა უსვამს რა. აი ეგ არის კარგი, აბა შეგხვდებით ესე იგი მეგობრებო. ესე იგი მეგობრებო, ავედით ამ ლეველზე ვიღაცა მომკლა წეღან, არ ვიცი ვინ, მაგრამ ოკეი, არ ვიცი, კაი. მოკლედ დავედით როგორც იქნა ამ ლეველზე და გაგვიხსნა ახალი ადგილი თუ ლოკაცია, არ ვიცი. ეს ფლუიდს მივცეთ. ეს საით არის ეს? აი იქ არის, კაი. მოკლედ მოდი მანამდე მოდი, კაი, ერთ წუთი რა არ მინდა. მაგამდე მოდი რენდომ ფრუიტი გავხსნათ, იმიტომ რომ წესით მალე უნდა დარესტარტებულიყო. უკვე გადავიდეთ აქ, იქ არაფერი არ ხდება, შევედი და ვიღაც ტიპი იყო და რაღაც არ ვიცი, მოკლედ მე არაფერი გავიგე. კაი, აბა. ვლაპარაკოთ. ხო და ყიდვა, ვნახოთ რა მოგვივა. აუ, აი ისე დავაკეთეთ, ხო, აი ისე მაგ ისედაც. აი, აქ ვნახოთ, აბა იქ აქ არის რამე სასწაული, კიდევ მოდის დავიწყეთო. ვნახოთ აბა. არაფერი? საერთოდ, ვაფშე? ვაფშე არაფერი საერთოდ? კაი. არა უსვამს, კაი, აი ისი მაქვს უკვე და ვეღარ შევინახო, ხო მაგ. იმ დღეს ხო პროსტა შემთხვევით ავიღეთ, სულ შემთხვევით. ხო მაგ, აი ისე რომ მადივარ და ვაგდოთ ძირში. დროპ. და წავიდეთ 1100 მეტრში. აი ესე ფრენით. ხო, იმედია მოგწონთ ესე იგი ბლოქ ფრუიტის ვიდეოები და თუ მოგწონთ ხო ლაიქი დატოვეთ. და იქ კედლებს როგორ გავძვარი არ იცი.. კაი, The fuck, რატო ეძახებით? სულ რაღაცე. კაი, წავიდეთ, ესე იგი, აქ რა გვაქვს, ესე იგი vampire-ი, აქ რამდენი როზე წავიდივართ, კაი. აუ, ამბავია. 800-დან 850-ზე გადავდივართ. კაი, ვინები გვყავს აქ, ესე იგი, Swamp Pirate. სად არიან ისინი, აბა? აი ეს ტიპები აქ, ესენი ხო არ არიან? ეს ტიპი ხო არ არის? მგონი ეს არის? ოპა, ეს არის. ბიჭო, ეს სვამ პირატი. ოპა. ამან მოკლა, კაი რა, რატომ მიკლა? არასწორი, მე ვოკლებ და ეს მიკლავს. აჰა, ეგ ეხლა იმდენად მე მოკალი, ჰეჰეჰე. აბა მაგარი ვერ ყოფილიყო, ხო? ესე იგი, მოდი აქ. აუ, ჩემი კაი რა. ამ მაინტერესებს არ გავალ რა. შორს არ შევიცვლი, ფეხებზე მკიდია. იმდენ წინაც არ უნდა მოკლას ფეხებზე შორს არ შევიცვლი. არ შევიცვლი. მოდი აბა, მას შეგიძლია არაფერს ხო? ეგრეც ვიცოდი რომ არაფერს შეგეძლო. აუ, მაინც მომკლა. კაი, ესე იგი, ესეთი პაუზებით შემოგვიერთდებით რა. ესე იგი მეგობრებო, როგორც იქნა, ავედით 800 ლეველზე და გაგვიხსნა, ესე იგი აქ ახალი მისიის ადგილი, Swan Pirate. Swan Pirate, ოღონდ კაი, Swan Pirate გვქონდა უფრო სწორედ ფაქტორის შტაბი. ოღონდ ეს პრობლემა არ დამარცხეს, ფაქტორის შტაბი წერია, მაგრამ ეს პრობლემა არ ვიცი სად არის და ხო, რა ვიცი სად ვეზებათ. ნუ ქალაქში ასკარად არ არის და აქეთ ხომ არ არის. აი აქ. აქეთ ხომ არ აი ან იქ მაგალითად. მე ეს ვინ არის? ეს ხო არ არის? აუ, რა მოსვერები დგან? რა ძალიან მოსვერები დგან, იქ ხო ჯობია ისევ რომ ვებრძოლ. აი ესენი არიან ხო, მაგრამ ცოტა და ძალიან სვერს დგან. ოიმე რა რამდენი დამაკლა. სისხლი გამიგრა. ძალიან ბევრი დამაკლები. კიდევ 300. არა, პრინციპში ისინი დროს მაკლებენ, როცა ის აი რა ქვია, თუ ის არის რა ქვია. რა ვიცი, ყურა დავხატე თუ ის არა მაქვს რა, რა ქვია. თუ მათზე 15 ლეველი ბევრი არა ვარ, სულ მიტყავენ ეგ სადაც ახლავთ ეს. რაღაცებსაც მესვრიან და აუ მგონი ჯობია ისე იმათთან წავიდეთ, მგონი ჯობია ისე იმათ ვებრძოლათ. აი აქ წესით რომ უნდა შემეძლოს ამის გახსნა, აბა ნახოთ რა დამიმართება. გახსნათ? რა მაგარი რა გეხაჭები. ბუდაშაუა რა და ფლეიმი დამიგდო. WTF. ფლეიმი დამიგდო, კაი რა, როგორ შეიძლება რა. ძალიან ცუდი ხილი დამიგდო, მაგრამ კაი არა უსვამს. დავბრუნდეთ, ესე იგი ისევ გავაგრძელოთ გრაინდერობა. აუ, არასწორად წავედი, ხო, იქით უნდა წასულიყო, კაი, წავიდეთ იქით. წავიდეთ ხე, გამიხსნება და უჰუ, აბალია გეიმპლეი. აი ეს ფრე მაგარია რა, ეს ძალიან მაგარი რაღაცა ეს ფრე. წავიდეთ ის, ჩავირთოთ. აქ უნდა აი არ მოდი აქ. ეხა სულ ვიძიებ წინაზე რომ გამანადგურე და დამანაკუწე. აუ, სად მესროლე მიღადავებით? აი ეგრე, ეგ არის, აი მგონი მართლა წინასთან ჯობია, იმიტომ რომ აქ ნახეთ სანამ ერთთან მიხვალ და სანამ ერთს ესვრი 5000 წელი გავა, ჯობია მართლა წინაებთან დავბრუნდეთ. აი იმათთან რა. სვანებთან მოკლედ, სვან ფაირათებთან. მოდი აბა ბუმ და ბუმ. ე აბა ეხა რა შეიძლება? ხო არ მოკვდიო ეს შემთხვევით, კაი ხო. რებს ვამბობ, მე მაგარი გიჟი ვარ. მოდი აქა ეხა შენი მოკლის დრო. ვა, სამი ძალიან კარგ დემეჯს ხვება, ის რო ვთქვათ. ნო, აუ ამან მოკლა. ვა, აუ თან მოკლა. რა გინდა? პროსტო ლეველებს ჩვენ შენ კი რა მოდიხარ და უმიერ რომ მკლავ, ეგ როგორ შეიძლება? ახლა რატომ მოკლებოდა ბრა, რატომ მისუხება? კი, რა დავასვამე ცხოვრებაში. იქ თუ ეს რი მოხდება? ეს მოხდა. ნო, მაგრამ ვერ მოხდა თან. წავიდა. გაქვს რა ტიპი, აუ რატო გააქრე? რატო გაგაქრეს ბრატ, ეგრე არ შეიძლება. არ შეიძლება თქვენ რომ ამბობ, ის მესინჯერს რომ არ შეიძლება. აუ არა, იმათთან და აქ სანამ ერთს მოვკლავ, იქ სანამ სამს მოვკლავ, იქ ის სპაუნდება, რა ქვია. ისინი კიდე არ დასპაუნებული და აქ რო სანამ ერთს მოვკლავ, ყველა რომ მქონდეს მოვკლი, მგონი ყველა დასპაუნდება. არა, ისევ იმათთან ჯობია დავუბრუნდი ასკარად. აი ამათ ნახეთ რა ისინი რა ახლო-ახლო დგან და ისინი თან მგონი განსხვავებაც არ არის ბევრი. 11 მილიონ 500 და 13 მილიონ არაფერი მილიონ 50 მილიონ 500 რაღაცა განსხვავება თანც აქ 50 ლეველამდე უნდა დავიყო ხო? ხო და ამათთან უფრო მარტივი ჩემ აზრით ამათთან უფრო მარტივად იმას ვიძევ ავქაცო ლეველებს ვიდრე იმათთან. ხო კაი დავიწყეთ ესე იგი ეხლა ისინი თან ერთს მირტყავენ და ეგ არის მაგარი. მოდი აქ. ხო რა მოკლედ ამათთან ავქაცო რა ლეველებს ჯობია. ესე იგი როგორც იქნა დაპაუზდი თამაპის უყურებ რა მოკლედ როგორც იქნა ავედით 850 ლეველზე და ისე რა ქვია ისე რა ქვია გაგვახსნა ჰიდროსის მისია წავედით ესე იგი აქ მივიდეთ არის ამ მეორეს ვამპაირეტი არა ის ჯერმი ალბათ ეგ რა და ვიცი სადაც არის ისევ ეგ ბოსი აქეთ არის აი აქ რა. აი აქ არის და 16000 XP გადაგვიღეს და 25000 ბელის. კაი, ნუ დოლარი კი არა, მაგრამ ბელის ვეძახი. წავიდეთ და ოპა, ეს ერთი დარტყმა უძლიერესი, ეს მეორე უძლიერესი. და გამანადგურა ორი დარტყმით სულ რაღაც და იმიტომ რომ ძალიან ცოტა HP მაქვს და ხო, ორი დარტყმით მანადგურებენ ასე ბოსები, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ არა უსვამს იმედი მაქვს, რომ აუ არასწორ მხარეს მივდივარ, კაი, იქით უნდა წავიდე. მაგრამ იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ბევრი სიცოცხლე მექნება და შევძლებ ამათ განადგურებას. ნუ პრინციპში თუ ამას თუ ბლოკს რო იტის სტატს დავმახსავ, მერე შემიძლია დეფენსი ან მელი დავმაქსავ, ასე რომ ხო რა. ნუ ბლოკს რო იტის დამაქსვა, თუ არ ვცდები, კი არა ბლოკს სტატების ყველა ისა მაქსიმალური თუ არ ვცდები 3000-ია თუ 2800 არ ვიცი. 3000 ან 2800-ია რა. მოდი აქ. მოდი აქ, აბა რა შეგიძლია? არაფერს არ შეგ... ოი ბლა რა არაფერი არ შეგიძლია. წავედით აქედან, ბრატ, აღარ მოხვიდე. გადავაგდოთ. გაჭედა, what the აა, გაჭედა. არ შეიძლება. ჭედვებს არა ვართ, ჭედვებს არა ვართ. რამდენი HP აქვს? 100 000? თუ 80000? ოი ბლა, ეს როლე? ცოტა HP. კაი, ცოტა HP, ძალიან ცოტა HP. წესით ეხლა რომ მივიდე, რა არის ის ქორი რა არის ეს? აა კაი, ჩვენ იქ წავიდეთ. თუ აქ უნდა წავიდეთ. კაი, აქ უნდა წავიდეთ, კაი, აქ წავიდეთ. აუ, არ წავედი კიდე რა, რა უბედურებაა რა, რა არის? სწორად წავიდეთ. რა სწორად მივდივარ, კაი, დავიწყეთ. დავიწყეთ, რაც ვთქვი, წავედით აქეთ და განადგურეთ ეს ბოსი, უკვე წესით მალევე უნდა განადგურდეს. იმიტომ რომ ცოტა HP-ია, ოპა, განადგურდა და ორი ლეველი მოგვიმატა პირდაპირ, რაც ძალიან კარგია. ძალიან კარგია, კაი. ესე იგი კიდე რამდენი ხანი მომიწევს გაჩერება. აბა 900 ლეველამდე არ ავალთ. კაი, იგი შეგხვდებით ესე იგი მეგობრებო. 900 ლეველამდე, სავარაუდოდ შემდეგი ლოკაცია 900 ლეველამდე გაგვახსნება. ნუ ოკეი. ოპა, სასწავ. 875-ზე ავედი და ეხლა გამახსენე შემდეგი ლოკაცია ხო არ გადავალ. მე მეგონა 900-მდე არ ავიდოდი, იქამდე ახალი ლოკაცია არ გვეღირსებოდა, მაგრამ ძალიან მაგარია 900-მდე ასვლა რო არ იცავს. ძალიან მაგადობაა. მივიდეთ აბა ეხა აი იქით არის უძველი და არ. ემუ არ გამეუქმებინა ეფი, მაგრამ არა, როცა იქით. ოპა, ახალ კუნძულზე გადავდივართ, ხო? ძალიანაც კარგი. ახალი კუნძული გვაქვს, რამხელა ხიდია. და არასწორად მივდივარ, ხო? არასწორად მივდივარ, მაგრამ არა უსვამს. მაინც ასე რაღაცა შემიძლია მივიდე სწორად. ასე და ასე. ხო, იმედი მაქვს თუ მოგწონთ ეს ვიდეო, თუ მოგწონთ Blox Fruits ვიდეო, მე რავი, მომწონს ეს თამაში. თქვენ თუ მოგწონთ Blox Fruits, კაი არ წუთით აქ ვინები არიან? მარინ ლეიტენანტ, მარინ კაპიტან ორბიტუს. აჰა, გასაგებია. მარინ ლეიტენანტი, აბა. რაღაცა მარინ ლეიტენანტი. ეს რა ადგილია ნეტა არ ვიცი One Piece-ში. რა ქვია ამ ადგილს? ეს ტიპები არიან, ხო? კი ხო მოგწონთ, მე ეს თამაში ანუ ძალიან მომწონს რა ეს Blox Fruit, იმიტომ რომ One Piece ზიადად თანაც One Piece-ს უყურებ. და საინტერესოა. და ხო რა თქვენ თუ მოგწონთ ამ თამაშზე ვიდეოები დაალაიქეთ და ლამის და გამონადგურა ეხა. მაგრამ გადავედი. ნუ კაი არა უსვამს, მაინც ხო მაინც გავანადგურე მარტივად. მარტივესად. მოდი აქ. აუ, გავანადგურა. მაგრამ არა უსვამს, არა უსვამს. ო. კაი, მოკლედ ესე იგი პაუზებით შემოგიერთდებით რა. ესე იგი მეგობრებო, როგორც იქნა ავედით. ამ ხელას როგორც გაგვეხსნა ახალი ტიპები და მოკლედ ამ ახალ ტიპებს შემდეგ ვიდეოში ვნახოთ ვინები არიან. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დაკომენტარეთ და შეგრხებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის!